ინტერვიუს გარდა კადრს მიღმა ელჩმა ვრცლად ისაუბრა ჟურნალისტიკის მნიშვნელობაზე და ისურვა, რომ იყოს მუდმივ კოორდინაციაში მედიასთან საქართველოში. რობინ დანიგანს რა თქმა უნდა ჰქონდა სხვა გზავნილებიც და პირველ რიგში ეს განცხადებები რუსეთთან და მომავალ არჩევნებთან იყო დაკავშირებული. მსოფლიო დისტანცირდება რუსეთისგან და საქართველოს საგარეო პოლიტიკა დასავლეთთან შესაბამისობაში უნდა მოიყვანოს, ამბობს დიპლომატი და პარალელურად 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისიის თემასაც ეხება. Უფრო კონკრეტულად, ამერიკის ელჩის გაცხადებული დიპლომატიური მისიის პრიორიტეტებზე დეა მამისეიშვილი ისაუბრებს, რომლის დღის სტუმრის სტუდიაშიც, რომელიც მასპინძელი იყო რობინ დანიგანის დღის სტუმრის სტუდიაში, დეა რა პრიორიტეტებზე ისაუბრა შენთან ელჩმა? რობინ დანიგანმა პირველად კრიტიკული არხის ეთერში და სწორედ მთავარ არხზე ისაუბრა პრიორიტეტებზე, მიმართულებებზე, რაზეც აქცენტს გააკეთებს ელჩობის პერიოდში. მოლოდინი პოზიტიური აქვს და სურს, რომ ჰქონდეს როლი საქართველოსა და პარტნიორების ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავებაში და მათ რიცხვში პირველ რიგში საქართველოსა და ამერიკას შორის სტრატეგიული ურთიერთობების კიდევ უფრო გაძლიერებაში. ამის დასადასტურებლად შტატები 2024 წლის უმნიშვნელოვანეს არჩევნებზე საქართველოში გრძელვადიან სადამკვირვებლო მისიასაც აგზავნის. მიზანი გასაგებია. ამერიკას არ სურს, რომ ერთი მოქალაქის ხმაც დაიკარგოს და შტატები ზრუნავს იმაზე, რომ მომავალი წლის არჩევნები საქართველოში ჩატარდეს სამართლიან და გამჯერვალე გარემოში. არჩევნები, ეს არის დემოკრატიის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი. ყველა მოქალაქეს ჯერა, რომ მათი ხმა უნდა დაჯეროდეს, თავისი ხმა დაითვლება სწორად და მათ შეუძლიათ აირჩიონ თავისი ლიდერები. ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით ევროკომისიის რეკომენდაციის მერე, რომ არჩევნები უნდა იყოს თავისუფალი, სამართლიანი და გამჭვირვალე საქართველოში. ჩვენ მუშაობთ ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან, ეუთოსთან, ასევე საერთაშორისო პარტნიორებთან და ჩვენ წვლილს შევიტანთ ასევე ეუთოს სადამკვირვებლო მისიაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, უკვე ვესაუბრეთ ჩვენს ელჩს ეუთოში, მაიკლ კარპინტერს, რომელიც საქართველოში იყო რამდენიმე თვის წინ, და ვისაუბრეთ იმაზე, თუ რა მნიშვნელოვანი ეს ყველასათვის და ქართველებისთვის, რომ ეს იყოს თავისუფალი, სამართლიანი და გამჭვირვალე. გზა ევროინტეგრაციისკენ რასაკვირველია იყო საკითხი, რომელზეც ვრცლად ვისაუბრეთ დღის სტუმრის ფორმატში. ელჩი დანიგანი ამ გზაზე საფრთხეს ხედავს რუსეთთან ახლოს ყოფნასა და პოზიციონირებაში. პირდაპირ თქვა, რომ დასავლეთმა და ყველა დემოკრატიულმა სისტემამ აირჩია რუსეთისგან დისტანცირება და პუტინის იზოლირება. თუ საქართველოც იგივე გზას არ აირჩევს, ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაცია შესაძლოა შეფერხდეს, რადგან ელჩის თქმით პარტნიორები აკვირდებიან და დააკვირდებიან მომდევნო თვეებში, რა შეიცვლება რუსეთთან ურთიერთობაში ერთობის ნაწილში, იმ საქართველოში, რომელსაც სურს და რომელიც ელოდება ევროინტეგრაციას. Georgia does live in a difficult neighborhood. საქართველო ძალიან რთულ სამეზობლოში ცხოვრობს, ნამდვილად. Და სწორედ ამიტომ ვფიქრობ, რომ უფრო მეტი ინტეგრაცია ნატოსთან, ევროპასთან, დასავლეთთან არის მნიშვნელოვანი. ეხა არის დრო, როდესაც ევროკავშირი და ამერიკის შეერთებული შტატები და მსოფლიოს დიდი ნაწილი შორდება რუსეთთან ურთიერთობას, არ უნდა ძლიერი ურთიერთობა რუსეთთან. და ამისი შემდგომი ნაბიჯების ნაწილი კანდიდატის სტატუსში ევროკავშირისა იქნება ევროპასთან დაახლოება საგარეო პოლიტიკისა, უსაფრთხოების პოლიტიკისა. ევროკავშირი, რა თქმა უნდა, შეხედავს ამ საკითხს თვეების განმავლობაში, რომ საქართველო იყოს უფრო მეტად დაახლოებული ევროპის უსაფრთხოების პოლიტიკასთან. როდესაც საფრთხეებზე ვსაუბრობდით და რუსეთზე, მათ შორის ევროინტეგრაციის კონტექსტში, საქართველოს პოლიტიკური სიახლოვე რუსეთთან რამდენად შეიძლება იყოს პრობლემა, ამ გზაზე შესაძლოა თუ არა დაბრკოლება იყოს ჩინეთიც, ეს კითხვა დავუსვით რობინ დანიგანს, რადგან ვხედავთ, რომ ჩინეთი რუსეთს უახლოვდება, საქართველო ჩინეთს. რამდენად საფრთხის შემცველი შეიძლება იყოს ქართული ოცნების ეს სურვილი თუ ინტერესი? ამერიკის ახალი ელჩი საქართველოში პირდაპირ ამბობს, რომ ყველას და მათ შორის საქართველოს სჭირდება დაკვირვება და სიფრთხილე, ვიდრე ჩინეთთან ურთიერთობებს გააღრმავებს, რადგან ჩინეთს პარტნიორობა ქვეყნებთან არ სურს და მხოლოდ საკუთარი ინტერესების გატარებაზე ზრუნავს. მოდით ნახოთ ინტერვიუს ეს ნაწილიც.
China, where our values differ. China tan konkurentsia visi ghirebulebebit ganskhvabebulia. Da tkma unda qela kveqana igebs tavis suverenul gadaqvetilebas tu rogor unda daabalansos es da amas vitqodi chinetan dakavshirebit. Chinetis praktika aris es rom khshirad aris zalyan izulebuti ekonomikuri praktika. Rodesats chinetan ičers sakmes qoveltvis Be careful and understand the potential impacts on critical infrastructure. Potentiuri shedegi shens critical infrastrukturaze aseve unda uzrunvelqo rom ekonomikuri urtiertoba aris gamjrvale da samartliani da efuzneba sabazro ekonomikas da ra aris sargebeli sakartvelosts am shemtkhovashi. რობინ დანიგანი 12 ოქტომბერს ჩამოვიდა საქართველოში და ერთი თვე არაც ელჩის რანგში შეუდგა ჩვენს ქვეყანაში მუშაობას. პირველივე თვეში მედიასთან აქტიური კომუნიკაცია აირჩია და დღეს მთავარ არხშიც გვესტუმრა. მიზანი ბევრი აქვს დრო განსაზღვრული, მის მთავარ პრიორიტეტებში უმნიშვნელოვანესი პუნქტები რუსული საფრთხის შემცირებასა და ევროინტეგრაციის პროცესის წარმატებულ ფინალს ეხება.